პატარა ბავშვი რო ვიყავი, სულ მესმა და ყურში ამ ფერის სიტყვები, ნატოში შევალთო რა კაიაო, ნატო დღეს შევალთო, ხვალ შევალთო და ბიჭო გადიოდა ახლა ეს დრო და ველოდებდი ნატოში შესვლას და წესი რაც ვერ ვგებულობდი ამბებს რეიზა, იცი, იგი მქონდა რუსული ტელევიზორები რო იყო დიდი, რო ჩართავდი და ნახევარი საათი რო უნდა ეკრანის გათეთრებას და მერე რო გათეთრებოდა ეკრანი და დეინახავდი რაც ხას პარპარს იწყებდა და მერე ვინც ხას უნდა გეესწორებია ი პარპარი თავისი მუღამი ქონდა იმის გასწორებასაც და ამ ტელევიზორში ბიჭო არ ჩანდა აფერი, ვერ გებულობდი ვერაფერს და ახლა გაზეთები დაიყენეს იგი, რა ვიცი ახლა გაზეთი კი არა, მაშინ დეპეშა არ მოდიოდა კაცო თავის დროზე სახლში და მამაჩემმა 1999 წელს შემეიტანა თბილისიდან კორფუჯის ტელევიზორი, აკულატორი და აკულატორის დამტე. და მე ვიტყვი, მაღალამ სული დავჯექი, იქნე რაღაც სერიალები და რაცხები გადიოდა, მას ვის აინტერესებდა, ვის სულ არ მაინტერესებდა ეს სერიალები. სულ ასე მივჩერებოდი ტელევიზორს, ვეძებდი, აბა როდის შევალ ნატოში, აბა როდის შევალ, გადავთავდი, გადმოვთავდი პულტს, ისე დავაჯენდი ხოლმე, კვირაში სამი ბაჭკა ელემენტი არ მყოფნიდა პულტის და ჩქარ-ჩქარ ავთავდი ხოლმე და გადამეწურა ყველანაირი იმედი და გავხდი 28 წლის და კიდევ ველოდებოდი, კაცო ნატოში და არ დაადგა ბოლო-ბოლოს, აი დევიყალეს, რა სანამდე უნდა მეცადა და წევედი იუსტიციის სახლში და ერთ დღეში გავაკეთე წითელი პასპორტი და დავაჯექი, თითრინა ჩემი ჩამევეი აგერ ნატოში, გევიარე, გამევიარე, ნატოში ვარ, ახლა მშვენიერი გაია. ტყუილად ველოდები, ზამა თუ გინდა ნატოში ჩამოვია აგერ, რა.